თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას მარო მაყაშვილის საოჯახო რელიქვიები გადაეცა საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით. მარო მაყაშვილის შთამომავლებმა უნივერსიტეტის ხელნაწერები და მაყაშვილის პირადი ნივთები აჩუქეს დღესვე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პოლიტიკურ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტებმა და ახალგაზრდა მკვლევარებმა საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაფუძნების 95 წლისთავისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართეს. მონაწილეებმა მოხსენებები თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტის დამოუკიდებლობის ისათვის ბრძოლაში დაღუპული მარო მაყაშვილის სახელობის დარბაზში წარმოადგინეს. დღეს იწყება კვირეული, რომელიც მიზღვნილია საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი და სიმბოლურია, რომ სტუდენტების ინიციატივით ბიბლიოთეკის მარო მაყაშვილის სახელობის დარბაზში კონფერენცია იმართება. ამავე დღეს დაემთხვა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა მარო მაყაშვილის ოჯახის მემკვიდრეებმა. გადაწყვიტეს, რომ უნივერსიტეტის ბიბლიოთეკისათვის ეჩუქებინათ ოჯახური რელიკვიები. საუბრობთ აქ 1918-21 წლების ძირითად და მთავარ პოლიტიკურ მოღვაწეებზე, მათ ღირებულებებზე, ფასეულობებზე, შეხედულებებზე, სტრატეგიებზე, რომლითაც ისინი ცდილობდნენ საქართველოს დამოუკიდებლობის უზრუნველყოფას. მე პირადად წარვადგენ თემას საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების წევრი ქალბატონების შესახებ. ეს არის ნაკლებად გამოკვლეული თემა და დღეს აქ გავაჟღერებთ ჩვენ აი ამ არაჩვეულებრივი ქალი ლიდერების შესახებ გარკვეულ ცნობებს.